განვითარებულ მოვლენებზე. Ყოველ პარასკევს ზუსტად 20 საათსა და 30 წუთზე ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ კვირის საზოგადოებრივ პოლიტიკურ თოქ-შოუ სახელწოდებით რეაქცია და მე ტელეჟურნალისტი ინგა გრიგოლია თქვენთან ერთად ვცდილობ პასუხი მივიღოთ კვირის ყველაზე საინტერესო შეკითხვებზე. ხელისუფლებამ აზრზე მოდი რევოლუცია დამთავრდა. დროა გამოხვიდეთ რევოლუციური ეიფორიიდან. ამ სიტყვებით რევოლუციის შვილები რევოლუციურ ხელისუფლებას გაფრთხილებას აძლევენ. ვარდების რევოლუციის სიმბოლოდ ქცეული საზოგადოების ელიტარული ნაწილი ხელისუფლებას ავტორიტარიზმში ადანაშაულებს. ისინი, ვინც 21 დღის განმავლობაში რევოლუციური ლიდერების გვერდით ვარდების რევოლუციას ქმნიდნენ, დღეს ამავე ლიდერებს გაფრთხილებას გზავნილით აგძლევენ და რევოლუციის შედეგებს აპროტესტებენ. დღეს რეაქცია წარმოგიდგენთ. დაძაბული და მძიმე კვირა სპეცრაზმელების სპეცოპერაციების სახალხო ადგილებში, სადაც ადამიანები პატარა შვილებთან ერთად სხედან და ისვენებენ. შეიარაღებული ნიღბიანების საჩვენებელი სატელევიზიო გამოსვლა გუშინ სპეციალურად საღამოს 9 საათზე. რატომ სთესენ პანიკას ხალხში? ოპერაცია, რომელმაც ფაქტის შემსწრი ადამიანები შოკში ჩააგდო და რომელსაც ფინანსური პოლიციის შეფის ბოდიშის შემცველი უცნაური ახსნა განმარტებები მოჰყვა, რომ ხალხში შეჭრაზე ბრძანება არ ყოფილა. რას უშველის კეზერაშვილის ბოდიში დაზაფრულ ადამიანებს ან რას ემსახურება ეს ბოდიში? გვეშინოდეს თუ არა, რომ დღისით მზისით კანონის სახელით შესაძლოა იარაღით თავზე დაგვადგნენ. რამდენიმე დღის წინ ასაკოვანი ღირსების ორდენის კავალერი ლექტორის დაპატიმრება. კორუფციასთან ბრძოლით თვითკმაყოფილების პრესკონფერენცია პირდაპირ ეთერში. ვის სჭირდება ეს პრესკონფერენცია? ხალხს, რომელიც ამ დღემ მშიერი ინტელიგენციის ბედზე კიდევ ერთხელ დააფიქრა, თუ თვითკმაყოფილ ძალოვნებს, რომლებიც დამადასტურებელ ყალბდიპლომს სახალხო დაფრიალებდნენ. ახალგაზრდა შემოქმეთა პროტესტი ხელისუფლებას და მწერალ ბასა ჯანიკაშვილის მამის ირგვლივ აგორებული სასამართლო სკანდალი. ხელისუფლება აზრზე მოდი. მე საძმოების პრეზიდენტი არ ვარ. ფრაზები, რომლითაც ისინი და პრეზიდენტი ამ კვირაში ერთმანეთს ესაუბრებოდნენ. რა ხდება ქვეყანაში და რატომ აჩვენებენ ხალხს პირდაპირ ეთერით სპეცოპერაციებს და დაპატიმრებებს? ბრძოლა უკანონობასთან თუ როგორც ოპოზიცია აცხადებს საქართველოს სატელევიზიო მმართველობა ხალხის დასანახად, რომელიც იმავე ხალხში უამრავ კითხვას იწვევს. თანამედროვე ძაღლობა ძაღლურ ქვეყანაში ასეთი სათაურით უკეთებს ანალიზს კვირის მთავარ თემას ჟურნალისტი ნინია კაკაბაძე. ამ ანალიზში ვკითხულობთ, რომ ყველას, ვინც თანამედროვე პარტიულ წინსვლებს ხმამაღლა არ დაუჭერს მხარს, დაპატიმრება ემუქრება. ფიქრობს თუ არა ყველა ასე? დღეს რეაქციაში ნინია კაკაბაძე, ბასა ჯანიკაშვილი, უცნობი, ლაშა ბუღაძე, რატი ამაღლობელი, ქეთუსია იგნატოვა, მამუკა ხერხეულიძე, გია ჭანტურია, დათო დეფი გოგიბედაშვილი, აჩიკო გულედანი და სერგი გვარჯალაძე. ჩამოჭკნა თუ არა რევოლუციური ვარდები? მაშასე ტელეკომპანია იმედი წარმოგიდგენთ კვირის მთავარ თემას თოქ-შოუში რეაქცია წერილი, რომლითაც კულტურის მოღვაწეების საზოგადოებას და ქვეყნის პრეზიდენტს მიმართავენ. ადამიანის უფლებების უგულებელყოფა, სასამართლო სისტემის არასამართლიანობა, თავისუფალ მედიაზე ზეწოლის აშკარა ნიშნები, ძველი წილების ახალი ჩინოვნიკების ჩანაცვლება, ფსიქოლოგიური და იურიდიული ტერორი, საბჭოური პროკურატურა. ჩვენ ამისთვის არ გვიბრძოლია. ეს არ არის ის მონაპოვარი, რომლის დაცვასაც ჩვენ ვაპირებდით რევოლუციის შემდეგ. ეს არის სერიოზული გაფრთხილება ხელისუფლებისთვის, რომ კიდევ ერთხელ შესაძლებელია ძალიან ხმამაღლა კმარას თქმა. კულტურის მოღვაწეები მთავარ აქცენტს სასამართლო ხელისუფლებაზე აკეთებენ. მიმართვის მიზეზი მწერალ ბასა ჯანიკაშვილის მამის სასამართლო პროცესი ხდება. საქტანდარტის ხელმძღვანელის დაპატიმრებას ისინი პოლიტიკურ დევნად აფასებენ. საკმარისია ვიღაცას შეეხო, რომ იქ იწყება. აბა ამას ხელი არ დააკარო. ჩვენ ასეთი ხალხი ვართ. ყველას გასაგონად მინდა ვთქვა, მე არ ვარ საძმაკაცოს პრეზიდენტი, უბნის პრეზიდენტი, სამეზობლოს პრეზიდენტი. მე ვარ საქართველოს პრეზიდენტი. უნდა ვისწავლოთ, რომ საქართველო და კანონი ამ ქვეყნისა არის ყველაფერზე მაღლა. შენს ძმაკაცობაზე, ბავშვების მეგობრობაზე, ნათესავებზე, ახლობლებზე და ყველაფერზე მაღლა. არანაირი უკანდახევა არ იქნება, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მოვალეობა, ჩემი და ჩემი სამშობლოს მომავლის წინაშე. ეს არის ჩემი მოვალეობა აფხაზეთის დასაბრუნებლად, იმიტომ რომ ქვეყანა, რომელიც არ არის კონსოლიდირებული და სადაც კორუფცია არ არის მოშთობილი, ის ვერასოდეს ვერაფერს აღადგენს. ნუ რა ვის ექნება ილუზია, რომ
რომ კორუფციასთან ბრძოლაზე მოხდება რაიმე შესუსტება. თურმე კორუმპირებულს რომ დაიჭერ, ეს არის დემოკრატიის შეზღუდვა. ნუ რას უკაცრავად, დემოკრატიის დაცვა პირველ რიგში ეს არის დემოკრატიული საზოგადოების გაწმენდა სპეციალური ინტერესებისგან და სახალხო დოვლათის სხვადასხვა მხნელებისგან. ეს პრეზიდენტის პასუხია რევოლუციური ბომონდის საპროტესტო მიმართვაზე. მე წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის სტუმრებს: ბასა ჯანიკაშვილი, გია გაჩეჩილაძე, ლაშა ბუღაძე, აჩიკო გულედანი, რატი ამაღლობელი, სერგი გვარჯალაძე, დავით გოგიბედაშვილი, ნინია კაკაბაძე, ქეთი იგნატოვა, მამუკა ხერხეულიძე და გია ჭანტური. აქვე მივესალმები ჩვენს სტუმრებს, მივესალმები ჩვენს დარბაზს. ალბათ ყურადღებით მოусმენთ დღევანდელ გადაცემას, ალბათ გადაცემის ბოლოს ჩვენ მოგისმენთ რამდენად საინტერესო იქნება თქვენი შეფასებები. მე კი პირველ კითხვას დავსვავ დღევანდელ გადაცემაში და დავიწყებ ნინია კაკაბაძით, რომლის წერილის რაღაც ისეთი მოკლე ამონარიდი ქონდა ანონსში გამოტანილი. ნინია წერს, რომ დღეს საქართველოში ასეთი სიტუაცია, ვინც პარტიის წარმატებებზე არ ისაუბრებს, ყველას ექნება საფრთხე რომ დაიჭირონ. რა ხდება ჩვენს ქვეყანაში? ჩვენს ქვეყანაში ხდება ეს, რომ ჩდება ასეთი ეჭვი, რომ ვინც პარტიის წინსვლებზე ხმამაღლა არ ისაუბრებს, ყველა ჩაჯდება ციხეში. ამის საფუძვლიანი ეჭვი უკვე არსებობს. იქნებ განმარტოთ, რას გულისხმობდით, როდესაც ამას წერდი? ამას გულისხმობდი, ამის საბაბი რასაკვირველია იყო გუშინდელი სასამართლო პროცესი, რომელსაც მე პირველად ეს პირველი სასამართლო პროცესი იყო, რომელსაც მე დავესწარი და არ ვიცი რა შეიძლება უწოდოთ იმ სასამართლო პროცესს, რომელიც აბსურდის შემდეგ თუ კიდევ რამე საფეხური არსებობს, რომელიც კიდევ უფრო მეტი და დიდი აბსურდი შეიძლება იყოს, იმას გამოხატავდა. თუ კი 37 წელს ეგრეთ წოდებული ტროიკა არსებობდა, მე მგონი დღეს ეს ტროიკა ხელისუფლების, პროკურატურის და სასამართლოსგან შედგება ამ სამი ნაწილისგან. იმიტომ რომ მე დავინახე, რომ არც მოსამართლეს, არც პროკურორში აქვს ამის უფლება, მოსამართლეს არ აინტერესებდა არც ბრალდებულის აზრი, არც მათი ადვოკატების, მას თითქოს სახეზე ეწერა და ეს ნათელი იყო, რომ მას განაჩენი ჰქონდა გამოტანილი. ანუ დასკვნა იყო წინასწარ გაკეთებული, რომ განაჩენი ასეთი უნდა ყოფილიყო. ამის დარწმუნებით შემიძლია ეს ვთქვა. თუ არის ვინმე ამ დარბაზში, ვინც არიზიარებს ამ პოზიციას, რომ დღეს ქეთი იგნატოვას მინდა დაუსვა შემდეგი შეკითხვა. ფიქრობ თუ არა თქვენც ასე, რომ დღეს ქვეყანაში ყველას ემუქრება დაჭერა არაპოლიტიკური საბაბით, მაგრამ რეალურად პოლიტიკური საბაბით, ვინც არ საუბრობს ხმამაღლა და არ ისაუბრებს პრეზიდენტის და მისი პარტიის წარმატებებს? არა, აბსოლუტურად არ ვეთანხმები ამ აზრს, იმიტომ რომ ვერანაირ საშიშროებას ვერ ვგზნობ, ჩემს მიმართ მაგალითად, რომ შეიძლება დამიჭირო. საერთოდ ვერ ხვდები, რაზე არის ლაპარაკი. რაც შეეხება კონკრეტულ ესეთი ინტერესიანი ზარები და პირიქით, რომ აი ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ეს ისა მე რამდენად გამოაწორეს ეს კიდე სხვა საკითხია. ნინია ასევე 24 საათში მუშაობს, მაგრამ იგი მუშაობდა ერთ-ერთ გადაცემაში, ხო? რუსთავი 2-ზე. რუსთავი 2-ს. და როგორც სატელევიზიო სფეროს, ისე პრესას იცნობს კარგად. განაგრძეთ თუ შეიძლება თემა რეაქციებზე ხელისუფლების მხრიდან. როგორია? იმავე მიმართვაში იყო ამაზეც, ხო, საუბარი? ასევე ძალიან მწვავე ქეთუსიაზმს გავსა და ძალიან ისეთი მე მართლა ვკითხულობ ხოლმე ყოველთვის ძალიან დიდი ინტერესი და ეს არის ძალიან მწვავე თუნდაც დღევანდელი რომელიც ჩვენ რომელზეც ვისაუბრებთ. შესაძლებელია ამის მიზეზი იყოს ის რომ ზედმეტად მწვავეა ან ზედმეტ ძალიან მწვავეა, შესაძლებელია ჩემი ტონი და ჩემი ნაწერი არ იყოს ისეთი დამაჯერებელი, მაგრამ სამწუხაროდ მე არავინ შემომხმიანებია ხელისუფლებიდან და მადლობა არ უთქვავს იმისათვის რომ მე ვიღაცა გამოვაეშკარავე ან რაღაც ფაქტზე დავწერე, არ ვიცი, არ ყოფილა ნამდვილად, სამწუხაროდ. რაც შეეხება ჩემს მოღვაწეობას ტელევიზიაში იქნება ეს თუ გაზეთში, უფრო გაზეთში ასე თუ ისე წყნარი მდგომარეობა არის, იქ არავინ მერჩის, არავინ მორბის იმისათვის რომ ჩემი სიტყვები გააპროტესტოს და არავინ საპასუხო წერილებს არ მიწერს, მაგრამ ასეთი შემთხვევები იყო ტელევიზიაში ძალიან ცოტა ხანი მომიხდა მუშაობა, მაგრამ თითქმის ყოველი სიუჟეტის წინ, შემდეგ თუ შუაში ყოველთვის იყო რაღაც ჩართვები, ესეთი პროტესტის სახე ქონდა ამას. ხელისუფლების ჩართვები? კი, მაგალითად ერთი შემთხვევა იყო, როდესაც უმრავლესობის წარმომადგენელი გიგა ბოკერია საფასანაურის სახინკლიდან მოქანდა 10:30-ზე ზუსტად ჩემი სიუჟეტის გასვლის დროს კურიერში და უპასუხა იმ განცხადებებს, სადაც სახინკლეში უყურებდა? სახინკლეში დაურეკეს და თხოვეს რომ იქნებ უპასუხო და
მოხდა და თავისი არგუმენტები გადაიხადა ალბათ პასუხები გასცა იმ ჩემს რესპონდენტებს, რომელთაც მე დავუსვი ერთი ძალიან მარტივი კითხვა. რა კითხვა იყო? კითხვა იყო ის, რომ ერთი წელი იყო მას შემდეგ გასული, რაც ჩვენ ავირჩიეთ ახალი პრეზიდენტი და კითხვა იყო ასეთი ძალიან მარტივი. მე ვხედავ და ვიცით რა ხდება კარგი ჩვენს ქვეყანაში, რა მოგწონს ის, რასაც ჩვენი პრეზიდენტი აკეთებს, მოდით დღეს ვისაუბროთ იმაზე, რა შენიშვნები გვაქვს, რა არ მოგწონს. და ამის საპასუხოდ მოვიდა. მაშინ ჩემი ბოლოს შეკითხვა, რომელზეც ალბათ ყველა მოკლე პასუხს გასცემს, როგორ ფიქრობთ? აი ჩვენ საუბრობთ ხელისუფლების მხრიდან რეაქციებზე. რა რეაქცია ექნება იგივე საქართველოს პრეზიდენტს აი თქვენი ერთად შეყრის შემდეგ, კიდევ ერთხელ ერთად თავშეყრის შემდეგ. იგი ამჟამად საქართველოში არ იმყოფება, რომ იმყოფებოდეს დარწმუნებული ვარ, ეხლა იჯდებოდა ტელევიზორთან და ყურადღება. ხვალ სახელდახელოდ შეკრებდა შუაღამისას სტუდენტებს და იქ გაგცემდა რაღაცნაირად პასუხს ალბათ, როგორც რამდენჯერმე გააკეთა. უკვე ასე იმედი მაქვს, რომ ეს ასე არ მოხდება. ყოველ შემთხვევაში იმედს ვიტოვებთ კიდევ ერთხელ, რომ ფუნქციონალური იქნება შედარებით მაინც იმ სფეროსთან მიმართებაში მისი დამოკიდებულება, რასაც ჩვენ დღეს ასე აქტიურად ვაკრიტიკებთ და რაც გავაკრიტიკებთ იმ წერილში. მხოლოდ სასამართლოს არ ეხებოდა, აქვე მინდა იმასაც ხაზი გაუსვა და აქვე დავაფიქსირო ის ჩვენი გულისტკივილი იმასთან დაკავშირებით, სრული აბსოლუტური შეშლობით, რაც საუბრები მიდის მერის არჩევითობასთან დაკავშირებით და თავისთავად ხადეთ ჩვენ ვემხრობით როგორც ყველა ალბათ ნებისმიერ ნორმალური ადამიანი პირდაპირ არჩევნებს. და ესეც არის იქ ასახული და სხვა რამდენიმე საკითხი. თავისთავად ამ მხრივ მივეც ვიქონიებთ, რომ საერთოდ ნორმალურ ცივილიზებულ ქვეყნებში, როდესაც ხელისუფალი ისმენს საზოგადოების კრიტიკას, ორი გამოსავალი აქვს, ორ რაღაცას პასუხობს. ერთი მხრივ ეს არის ბოდიში, მეორე მხრივ ეს არის მადლობა. ნუ არ ვიცი ჩვენ როდის მივახცევთ ამ კონდენციამდე, ამ კატეგორიამდე, რომ ასე დაიხვეწოს ჩვენი ხელისუფალი, მაგრამ მაინც დავასრულოთ. თქვენ ბოდიშით, ხო? არა, რასაკვირველია. ან ბოდიში, ან ყოველ შემთხვევაში ეს ბოდიში თუმცა ეს არ არის. იმისთვის რომ იწუხებთ თავს და მაძლევთ რეკომენდაციებს. თუმცა ეს არ ნიშნავს, ამ ბოდიში ეს არ არის რაღაც აბი დამამშვიდებელი, რომელიც რაღაცა ცოტა ხნით გააყუჩებს ტკივილს. ეს ნიშნავს კონკრეტულ ნაბიჯებს, რომელიც უნდა გადაიდგას აი ამ სფეროში. და პირველ რიგში თავისთავად პრეზიდენტმაც უნდა დაიცვას კანონი, ის განცხადება, რომელიც უპასუხა იმ საძმოებთან დაკავშირებით, ეს იყო აშკარად ასე ვთქვათ, ზედმეტი თავისუფლება იყო გამომჟღავნებული პრეზიდენტის მხრიდან სწორედ მიხეილ ჟავნიკაშვილის საქმესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მან არ იცის ეს საქმე და ფაქტურად ის მწვანე შუქს უნთებს თავის მონებს პროკურატურაში, რომ მიაწექით ესენი არიან საძმო, ის არის კორუმპირებული. ეს არ არის მარაზმი? და თუ არ შეიცვლება არაფერი, ვთქვათ იგივე მიხეილ ჟავნიკაშვილთან დაკავშირებით, ეს გახდა საბაბი, კიდევ ერთხელ ვიძახ ხო ამ მიმართვის. რა იქნება თქვენი პოზიცია, გიორგი? ჩვენი პოზიცია იქნება მუდმივი, რასაც ვედეკით ყოველთვის სიმართლის გვერდში, იმას დაუდგები, რაც მიგვაჩნია ჩვენი მომენტში. გაგრძელდება მსგავსი პროტესტი? რა თქმა უნდა, პროტესტი გაგრძელდება იქამდე, სანამდე ეს თვითონ პრეზიდენტისთვისაც უკეთესია ეს ჩვენი მხრიდან ეს პროტესტი, იმიტომ რომ ამ პროტესტებში უფრო მეც ისწავლის თვითონ ის. დიდი მადლობა, სერგი. მე მგონი რომ ერთ-ერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში და ერთ-ერთი რეაქცია ისიც იქნება, რომ სავსებით შესაძლებელია, რომ ჩვენ ფაქტიურად არ ვიცი ეს სტიმულის მომცემები უნდა გავხდეთ ამ სიტუაციაში, რომ რაღაცა გარკვეული საზოგადოებრივი ჯგუფები ჩამოყალიბდეს იმისათვის, რომ ეს მონიტორინგი რეგულარული იყოს, თუნდაც იგივე სასამართლო რეფორმასთან მიმართებაში. აუცილებელია, რომ ეს იყოს კონსტრუქტიული მოქმედებები. რა მე არ ვიცი, აი ძალიან სერიოზულად ვფიქრობ იმაზე, რომ აგერ რადიოსადგურის საშუალება არის, არსებობს, თქვათ, შალვა რამიშვილის გადაცემა, რომ ეს იყოს კოორდინირებული რეაქცია. სერგი, რაც იმაზე მიუთითებს, რომ არანაირი ზეწოლა არა, მაგაზე არ მიუთითებს. მაგაზე არ მიუთითებს. აბა, რაც იმ ტელევიზიაში აპრიორი არ ვამბობ, მე არ ვიცი რა რეაქცია. გაისმის, ამას ხო იტანენ ნორმალურად და ჩვეულებრივად გრძელდება და თქვენთანაც საკმაოდ მწვავე კრიტიკა. ხო და ამიტომაც მახსოვს ეს ინტენსივები რომელიც შეიძლება იქცეს მე გავიმეორებ, რომ ამას მიეცემა ძალიან რეგულარული ხასიათი. დიდი მადლობა, გია, მოკლედ ძალიან. თაროზე შემოდებული სიუჟეტები, ცენზურის ქვეშ მოქმედებული სიუჟეტები, რომლის ჩვენებასაც ჩვენ ორ კვირაში მოვაწყდით. ხუთი წლის ჩვენ ორ კვირაში მოვაწყდით მაგ სიუჟეტების ჩვენებას, რომელიც იყო თაროზე შემოდებული. ესე იგი გაქვთ ამის საშუალება. ძალიან ესე დიდი იგი არავით არის შეზღუდვა არ არის. ზეწოლის ერთგვარი ფორმა არსებობს, უკაცრავად, ზეწოლის სხვა ფორმაც არსებობს. გარდა იმისა, რაზეც ნინია საუბრობს გიორგი. ზეწოლის ფორმაა, ჩემი აზრით, როგორც ჟურნალისტის, ის რომ შენ ინფორმაციას მალავ რეგულარულად და მხოლოდ ერთ კონკრეტულ არხს აძლევ. ანუ შენ არ გინდა რომ დაისვას რაღაც კითხვები. ესეც ცენზურა.
ეხლა ჩემი აზრით მე ვარ ჟურნალისტი და მაქვს ამის დასკვნა ის რომ შენაძლევ რუსთავიორს პირდაპირ ეთერში რაღაცა ამ საოცარ ფაქტს გასაშუქებლად ეს ჩემთვის იმას ნიშნავდა ერთი ჟურნალისტისთვის რომ შენ გეშინია კეზერაშვილს ან ვიღაცას რომ მე არ დავსვა შეკითხვა ის რაც შენ არ გაწყობს გია ძალიან მოკლედ მე დარწმუნებული ვარ იმაში რომ აი კონკრეტული ეს შედეგი იქნება აი ამ აქციების თუ არა არა აქ ამას მნიშვნელობა ეხლა ამ ეტაპზე მე დარწმუნებული ვარ რომ ბატონი მიხეილი ყველაფერი კარგად ჩაივრის და დამთავრდება ეს პროცესი ძალიან კარგად და მაგამდე არც მე მგონი ამაში დარწმუნებული ვარ იმდენად ბიჭები ასეთი არის ათასობით პროცესი ეს არის მნიშვნელოვანია იგა შენ ფორმებზე საუბრობდი ძალიან მოკლედ კი ბატონო ფორმებზე საუბრობდით ჩვენ ყველანი და არსებობს კიდე ფორმა როგორც ვთქვათ ვიღაცის დაპატიმრების ასევე არსებობს ჩემი აზრით კრიტიკის გარკვეული ფორმებიც მე პრეზიდენტის ლანძღვას ნურავი ნუმასწავლის 3 წელი მაგით ვიყავი დაკავებული მაგრამ იყო მომენტები როდესაც პიროვნულად მე არასოდეს მასზე არაფერი ცუდი არ მithქვა არავინ არ თქვა ჩემზე მე პრეზიდენტს დიდი მადლობა უკაცრავად აჩიკო მოკლედ და ბოლოს პრეზიდენტის ლანძღვა პრეზიდენტი გავანცდეთ აჩიკო არა პრეზიდენტი არა მაკლაპარაკი საერთოდ ხელისუფლებაზე სინონიმად ეს არის თელი უბედურება კრიტიკის მოსმენა არ სურთ მათ გონიათ რომ ეს არის ლანძღვა ეს არის ჩემი მტერი რომელიც ჩასაფრებულია და რაღაც სისულელეებზე ლანძღვა მე მგონია რომ კრიტიკის ინტონაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მე მაქვს აბსოლუტურად ობიექტური სურვილი რომ ჩვენმა პრეზიდენტმა გაკლებით გაატაროს რესტორმებში და უფრო იყოს კაბინეტში დიდი მადლობა სიტყვაზე თქვენი კრიტიკის ეს ძალიან სუბიექტურია ვიღაცისთვის რო კრიტიკაა მე იქ ვერ ხედავ კრიტიკას ნინია აპატიე მაგრამ აი მეც კი ძალიან ბევრჯერ ახლა არავის კონკრეტულად აქ არ ეხება მაგრამ მიფიქრია რომ აი ეს არ არის კრიტიკა ეს არის ჩასაფრება აჩიკო ძალიან მოკლედ ჩვენ ახლა მე ძალიან მოკლედ შევესწრები რომ თქვა ანუ ეს ჩვენ არ ამგონია ახლა გავდეთ ჩასაფრებული ადამიანების ადამიანებს ეს არ არის კონკრეტულად თუ შეიძლება დრო ამოგო საერთოდ ვიძახი იმიტომ რომ ესე გონიათ ანუ ხელისუფლებაში რომ მოდის ადამიანი მე ეთყობა რაღაცები ეშლება ანუ რაღაცები ავიწყდება და პირიქით მაგას ჩვენ ვართ გულშემატკივრები არა ხელისუფლების და მთავრობის ქვეყნის და გვინდა რომ ყველაფერი წავიდეს წინ აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა რომ კანონით დაიჭირონ ადამიანი თუ დასაჭერია და იმან კანონმა გაარკვიოს ის დასაჭერია თუ არა დიდი მადლობა და ძალიან მოკლედ მამუკა თხოვა სიტყვა ძალიან ერთ რამეს გავიმეორებ რომელიც ჩემი მოგონილი არ არის და ეს არის უდავო ჭეშმარიტება ვერც ერთ ადამიანს რომელიც არის საპატიმროში ვერ ათქმევინებთ რომ ის არის რაიმეში დამნაშავე ყველა ადამიანს მიაჩნია რომ ის არის მარტო ანუ თქვენ ხა აკეთებთ მინიშნებას კლავ ამ კონკრეტულ აი კონკრეტულ ამ кейსზე სადაც მიგეუნებით კიდე ერთხელ რომ მთელი უცხოელი ექსპერტები და ბიზნესმენები ამბობდნენ რომ საქსტანდარტი იყო კორუფციული ორგანიზაცია მთელი საზოგადოება და მათ შორის ხელისუფლება ამბობს რომ პროკურატურა არის და მიმდინარეობს იჭერენ პროკურორებს იჭერენ პოლიციელებს იჭერენ ეს არის პროცესი სპექტაკლები არ არის წმენდა და არ არის რეპუტაცია ჩვენი დრო ამოიწურა პროცესი ნინია დიდი მადლობა მამუკა დიდი მადლობა და დარბაზ ადამიანებს იურისტებს ძალიან ვენდობი და ჩვენ აუცილებლად ისიც მინდა აღნიშნო რომ ჩვენი სახელმწიფოს დღეს აქვს რომელიც ეს გომიწყვეთ ამას პრეზიდენტს ენდობი თუ პროკურორს უკაცრავად რო პრაქტიკულად ამომეწონა ეს რომელიც არის ძალიან კარგი და კვალიფიციური ანუ თქვენ ენდობი პროკურორს გენერალურ პროკურორი რა შუაშია პროკურორი წავა და მოვა ჩვენ ვრჩებით მე და შენ და ჩვენი შვილები კანონი რჩება კანონი ვიცი პროკურორი ვინ იქნება რა მნიშვნელობა მე ლაპარაკობ გენერალურ პროკურორზე რომელიც არის წინვანი იურისტი ერთი წამი ეს საკითხია მე ვენდობი კარგი მამუკა ბასამ და გავა და იტყვი რა ეს დასაჭერი იმიტომ რომ პროკურატურა იყო ესა კორუმპირებული სტრუქტურა მე რა სიტყვით მაინტერესებს აი მიმდინარეობს პროცესი და აქაც მიმდინარეობს არის რეფორმა აქაც მიმდინარეობს საქსტანდარტში საერთოდ ისეთ განცხადებებს როცა ამბობთ რომ შენადნაძის დროს დანიშნული საქსტანდარტის ხელმძღვანელობა პრეზიდენტმას დანიშნა სააკაშვილი არის მიჩნეული უკაცრავად თუ არ უნდა სააკაშვილს მაშინ სააკაშვილს დანიშნა არ იყო ასე დარბაზი დღეს გაირკვევა ეს და სასამართლოებზე და მამუკა თუ შეიძლება ჩვენი დრო ამოიწურა ჩვენი დრო ამოიწურა დამცველები ყველა სხვა თუ შეიძლება დავასრულო დარბაზს მოусვრო პატრონი იმ ადამიანებსაც მივხედავ უკაცრავად ასეც ვაკეთებთ მამუკა ასეც ვაკეთებთ ასეც ვაკეთებთ და ეს მამუკა ძალიან ხოთ ბავშვებს მე მგონია რომ არის ზეწოლა ასეთივე სასამართლოზე აი არ გიგდებთ ყურს არა ინტერესებს
გისმენთ გაჩერდით მამალი რო იცი ჩვენი სურვილია რომ ზეწოლა მოვახდინოთ ხელისუფლებას არ არის და ჩვენი საზოგადოების ეწოლა არის და პროკურატურის ეწოლა არ არის. გისმენთ მიკროფონი თუ შეიძლება ჩაურთეთ იჭერენ პროკურორებს, იჭერენ პოლიციელებს, ძალიან სწრაფად უნდა სადარიან ის გააკეთოთ. ადამიანები, ძველი ხელისუფლების დროინდელი ფინანსთა და შემოსავლების ministrები, დღეს არიან ისინი ხელისუფლება. არ გასცეთ პასუხი პირველი არის რეპლიკა უბრალოდ. არა, თქვენ გონიათ რომ ესენი არ არიან დამნაშავეები, მაშინ ამ ადამიანებისთვის უმძიმეს მდგომარეობაში იყო ბიუჯეტი. დიდი მადლობა. შემდეგი გისმენთ. უნდა მოხდეს რეზო სააკაძე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. უნდა მოხდეს წმინდა კორუმპირებული ხალხისგან აი ამ სტრუქტურების, როგორც არის სასამართლო პროკურატურა, ანუ კანონი უნდა კანონობდეს. ჩვენ აღარ გჯერა უკვე, აღარ ვენდობით ამ სამართალდამცავ უწყებებს. ჩვენ აღარ გვაქვს მათთან ნდობა. ეს ნდობა უნდა აღდგეს. დიდი მადლობა. გისმენთ. ჩვენმა მარგინალურმა ხელისუფლებამ წლების განმავლობაში ჩვენი ხელისუფლება წლების განმავლობაში შეეცადა ჩვენს ფიზიკურად გატეხვას. ხელი შეუშალა და საშიშროება შეუქმნა სახელმწიფო რელიგიას და ეხლა ცდილობს მორალურად და სულიერად გავტეხოს, მაგრამ ჩვენ ახალგაზრდები ამას არ დავუშვებთ. რატიმა ისურათ, ჩვენ ქვეყანაში დემოკრატია უბრალოდ აღარ არსებობს და სანამ ჩვენი პრეზიდენტი იქნება ჩვენი ქვეყნის სათავეში, მანამდე ჩვენი ქვეყანა და აი უკვე დაღუპვის პირას მივა და ალბათ დაიღუპება. მადლობა. შემდეგი. მოგესალმებით. თქვენ თქვით რომ კეზერაშვილი არის ჭანჭიკი, რომელიც დანიშნვის თხრიდან ძალიან ჭრიალებს რა. გისმენთ აფლები, კი ბატონო. ხელისუფლებაში რაც ხდება, კარგი ყველაფერი მისასალმებელია და ხედავთ, მაგრამ მან თუ გააგრძელა ასე ძალადობრივი ნაბიჯების გადადგმა, დარწმუნებული ვარ, ჩემში წითელი ვარდები მალე გახმება. დიდი მადლობა. გისმენთ. ნიკა როგოძე მე როგორც საქართველოს მოქალაქეს დღესდღეობით უზომოდ მცხვენია იმის რომ კეზერაშვილი არის ფინანსური პოლიციის უფროსი და ამას ყურადღებას არავინ არ აქცევს. დიდი მადლობა და ბოლო ძალიან მოკლედ რეპლიკა გისმენთ. იმის არ დანახულეთ ერთ დანახევარში რაც კეთდება არის ჩემი აზრით უაზრობა რამე თუ საქმის კეთება რაც დასაკვირველი საქმე ბევრია გასაკეთებელი, მაგრამ ამ საქმის კეთებისას რა თქმა უნდა იქნება შეცდომებიც. დიდი მადლობა. აი ასეთი იყო კვირის მთავარი თემა რეაქციაში ბასა ჯანიკაშვილი, გიორგი გაჩეჩილაძე, ლაშა ბუღაძე, აჩიკო გულედანი, რატი ამაღლობელი, სერგი გვარჯალაძე, დავით გოგიბედაშვილი, ნინია კაკაბაძე, ქეთი იგნატოვა, მამუკა ხერხეულიძე და გია ჭანტურია საუბრობდნენ თქვენთან ერთად. დიდი მადლობა. ჩვენ ზუსტად ერთი კვირის შემდეგ შევხვდებით ნახვამდის.